კისრის ტკივილი ყოველ მეორე ადამიანს აწუხებს და შეიძლება ცადე კისრის გაჭიმვა, მაგრამ არ დაგეხმარა ვარჯიშები და არ დაგეხმარა. ან ტკივილი რატომ ბრუნდება რაღაც დროის მერე, მაშინაც კი როცა ექიმმა გითხრა რომ ყველაფერი ნორმაშია. სინამდვილეში მიზეზი მიკროქცევებშია, რომელზეც შეიძლება არასდროს გიფიქრია, რომლისთვისაც საჭირო არ არის არც ძვირიანი თერაპია და არც წამლები. უბრალოდ ამიტომ ამ ვიდეოში გეტყვი რა იწვევს კისრის ტკივილს და რა უნდა გააკეთო, რომ კისერი აღარასდროს გეტკინოს. თუ გაიღვიძე კისრის ტკივილით და ეს ტკივილი ყველაზე ძლიერია პირველი რამდენიმე წუთის განმავლობაში და 2 საათის განმავლობაში უმჯობესდება მნიშვნელოვნად, უმეტესად ეს არის კისრის მექანიკური ტკივილი და უმეტესობა ადამიანი განიცდის ამას. მთავარი მიზეზია ღამე ერთ პოზაში დიდხანს ძილი ან კისრის ცუდად მოტრიალება, რაც იწვევს კუნთების ზედმეტად დაჭიმვას, რაც ამცირებს კუნთების სისხლის მომარაგებას და ეს იწვევს ტკივილს. მეორე მხრივ ჩვენი კისერი შექმნილია მუდმივად მოძრაობისთვის და არა საათობით თავის ერთ პოზაში გაჩერებისთვის, ამიტომ დიდხანს კომპიუტერთან, ტელეფონთან ან წიგნთან ჯდომა იწვევს კისრის კუნთების დაჭიმვას, სისხლის მიმოქცევის შემცირებას და ამას ადამიანი აღიქვავს როგორც კისრის ტკივილს. მეტიც, რა მდგომარეობაში გაქვთ კისერი, ამასაც დიდი მნიშვნელობა აქვს. ნორმაში კისერზე დატვირთვა დაახლოებით 5 კილოა. საკმარისია თავი 2 სანტიმეტრით წინ გაწიო და კისერზე ზეწოლა უკვე 10 კილო ხდება. ამიტომ უდიდესი მნიშვნელობა აქვს თავის სწორ პოზიციაში გაჩერებას. თუ კისერი სიცივეზე გეტკინა ამ ძიმეების აწევაზე, ეს ძირითადად კისრის კუნთების ტკივილია, ხოლო თუ კისრის ტკივილთან ერთად ტკივილი მხარში ან ხელში გადაეცემა და ტკივილი ძლიერდება კისრის მოძრაობისას, ეს არის კისრის რადიკულოპათია ან ხერხემლის მალების თიაქარი, როგორც ამას ეძახიან, ან უბრალოდ ნერვის მოჭყლედა. მაგრამ ასეთ შემთხვევები შედარებით იშვიათია. კისრის ტკივილის უმეტესი მიზეზი მექანიკურია. თუ იღვიძებთ და კისერი გტკივა, ეს შეიძლება ბალიშის ბრალიც კი იყოს და მარტივად შეგიძლია გაიგო ბალში მაღალია თუ დაბალი. მაგალითად, თუ მარჯვენა მხარეს გტკივა კისერი და თუ თავს გადმოხრი მარჯვნივ, ანუ ტკივილის მხარეს და ტკივილი გემატება, ესე იგი ბალში დაბალია და მაღალი ბალში გჭირდება. თუ თავს გადმოხრი ტკივილის საწინააღმდეგო მხარეს, ამ შემთხვევაში მარცხენა მხარეს და ტკივილი იმატებს, ესე იგი ბალში მაღალია და შედარებით დაბალი ბალში გჭირდება. აი ამიტომ მეორე, რაც უნდა გააკეთო შენი კისრისთვის, არის ძილის ოპტიმიზაცია. მთავარი აზრი არის ის, რომ კისერი ძილის დროს უნდა იყოს ნეიტრალურ პოზიციაში. იმისთვის, რომ კისერი იყოს ნეიტრალურ პოზიციაში, ყველაზე მარტივი საზომი არის ნიკაპის პოზიცია. ნიკაპი უნდა იყოს იატაკის პარალელურად, როცა წევხარ, არც ზევით აშვერილი, არც მკერდისკენ დახრილი. ბალშის სიმკვრივე უნდა იყოს საშუალო. ბალიშის გარშე წოლა არ არის რეკომენდირებული, რადგან კისრის უკანა კუნთების დაძაბვას იწვევს და ადამიანის კისრის ბუნებრივ მდგომარეობას არ შეესაბამება. თუ გვერდზე გძინავს, ბალიში უნდა ავსემდეს მთლიან სივრცეს მატრასიდან თავამდე. თუ უმეტესად გვერდზე გძინავს, ბალშის სიმაღლე დაახლოებით 12 სანტიმეტრი უნდა იყოს. გვერდზე წოლა ბალიშის გარეშე არ შეიძლება. ის მნიშვნელოვნად აძლიერებს და იწვევს კისრის ტკივილს. მუცელზე წოლა ყველაზე საშინელი რამაა, რაც შეიძლება შენი კისრისთვის გააკეთო. ამ დროს კისერს უწევს მინიმუმ 70%-იანი ტრიალი, ეს ცუდია სახსრებისთვის, იწვევს კუნთების იშემიას და ტკივილს. ადამიანებს, რომლებიც მუცელზე წვანან, ბევრად ხშირად აქვთ კისრის ტკივილი. ამიტომ ნელ-ნელა გვერდზე წოლას უნდა მიეჩვიო. შეგიძლია გამოიყენო სხეულის ბალიშები, რათა დაბლოკოს სხეულის როტაცია. თუმცა რეალურ ცხოვრებაში ადამიანი მუდმივად იცვლის პოზას ძილისას, თითქმის 40-ჯერ. ამიტომ ბალიში უნდა იყოს საშუალო სიმაგრის და საშუალო სიმაღლის, რათა ადაპტირებული იყოს ნებისმიერ პოზიციაში ძილთან. იდეალური ბალიშის სიმაღლეა 10-დან 12 სანტიმეტრამდე, ისე რომ თავს რომ დაადებ, მისი სიმაღლე დაახლოებით 7-დან 9 სანტიმეტრამდე შემცირდეს. მესამე, რისი გაკეთებაც შეგიძლია შენი კისრისთვის, არის კისრის მიკრომოძრაობები, მიკროვარჯიშები. დღეში რამდენჯერმე, თითო წუთის განმავლობაში. ხოლო თუ კომპიუტერთან ან ოფისში მუშაობ, მაშინ რეკომენდირებულია რომ გააკეთო ყოველ 1 საათში. გააკეთე თავის წრეზე მოძრაობა 5-ჯერ. საათის ისრის მიმართულებით, შემდეგ საათის საწინააღმდეგო მიმართულებით, ასევე 5-ჯერ. კისრის მოძრაობის სიჩქარე უნდა იყოს ნელი და არ უნდა იყოს მტკივნეული, ანუ რაც შენთვის კომფორტულად იქნება, ისე გააკეთე. მეორე, რაც უნდა გააკეთო, არის თავის გვერდითი მოძრაობები, side bends ეძახიან ინგლისურად. თავი გადაწია ჯერ მარჯვნივ, შემდეგ მარცხნივ, ისე რომ მარჯვენა ყური მარჯვენა მხრისკენ წავიდეს და მარცხენა ყური მარცხენა მხრისკენ წავიდეს მარცხნივ თავის გადაწევის დროს. დაახლოებით ესე
და მე ესე. ანუ მხრების აჩეჩვა ესე არ არის საჭირო. ანუ მოქმედება უნდა იყოს თავის და არა მხრების. როცა თავს დაწევ გაჩერდი 2 წამი გადაწეულ მდგომარეობაში ეს ვარჯიში ამცირებს კუნთების იშემიას და დაძაბულობას. მესამე ვარჯიში რაც ძალიან ეფექტურია არის კისრის წინ და უკან გადახრა. ანუ წინ ნიკაპით მკერდისკენ და უკან თითქოს იყურები ცაში. ეს ვარჯიში აუცილებელია კისრის ხერხემლის დისკების ჰიდრაციისთვის და ამცირებს დაგროვებით დაძაბულობას ხერხემალში. მეოთხე არის ბეჭების უკან გაწევა, ანუ რეტრაქცია. დაახლოებით ესე. უკან ერთმანეთისკენ გააკეთე 3-ჯერ და გააჩერე 5 წამის განმავლობაში. ამ პოზიციაში უნდა გაჩერდე 5 წამის განმავლობაში. ეს ყველაფერი აუცილებელია, რომ კისრის კუნთებში სისხლის მიმოქცევა აღდგეს და ამ ყველაფრისთვის ერთად 1 წუთიც საკმარისია. ასევე გახსოვდეს, რომ ხერხემალს არ აქვს საკუთარი პირდაპირი სისხლძარღვებით კვება. ასევე გახსოვდეს, რომ ხერხემალს არ აქვს საკუთარი პირდაპირი სისხლით კვება. მათი კვება ხდება სინოვიალური სითხით და კისრის ამ ვარჯიშებით ხდება სინოვიალური სითხის გადანაწილება და სახსრების კვება უმჯობესდება. და მეოთხე, რაც უნდა გააკეთო, კისრის ტკივილმა რომ არ შეგაწუხოს, არის ზურგის ზედა ნაწილი კუნთების გავარჯიშება. რადგან ამ ვარჯიშებს შეუძლია კისრის ტკივილი 40%-ით შეამციროს. პირველი და მარტივი ვარჯიშია დადექი კედელთან, ისე რომ მიეყრდნო ზურგით და თავით კედელს, მკლავები მოხარე 90 გრადუსი და აწიე და ჩაწიე 12-ჯერ. შემდეგ დაისვენე 30 წამით, შემდეგ ისევ 12-ჯერ და ასე გააკეთე 3-ჯერ, ანუ 3 მისვლა. შემდეგი ვარჯიში არის YTW ვარჯიში, ასე ქვია, ძალიან მარტივია, მაგრამ ძალიან ეფექტურია. დაწექი სახით ქვევით, საწოლზე, ან იატაკზე, შუბლის ქვეშ დაიდე ბალში ამ პირსახოთი, ისე რომ შუბლი და თავი ფიქსირებული იყოს და გააკეთე მხრების მოძრაობა 3 პოზიციაში. პირველი პოზიცია არის ხელების ზევით დიაგონალზე, ისე რომ Y, ანუ Y ფორმა მიიღოს შენმა ხელებმა. მეორე პოზიცია არის მკლავები გაშალე, ისე რომ T პოზიცია მიიღო. და მესამე პოზიცია არის რომ იდაყვები მოხარე ისე რომ W პოზიცია მიიღო. თითო მოძრაობა გააკეთე 8-ჯერ და შემდეგ 5 წამით გაჩერდი მოძრაობის ბოლოს. ამ მარტივ ვარჯიშს შეუძლია 60%-ით შეამციროს კისრის ტკივილი. ეს არის ერთ-ერთი საუკეთესო ვარჯიში, რაც არსებობს კისრისთვის. ახლა ვთქვათ, თუ კისერი მაინც გტკივა და ვარჯიშები ამ ეტაპზე არ გშველის, რა უნდა ქნა. პირველი და ყველაზე მთავარი არის ადგილობრივად წასასმელი კრემების გამოყენება. მაგალითად დიკლოფენაკი. დიკლოფენაკი ერთ-ერთი ყველაზე უსაფრთხო და ერთ-ერთი ყველაზე ძლიერია. ოღონდ კრემი, არა დასალევი. ის თითქმის არ მოქმედებს მთელ ორგანიზმზე, მოქმედებს ადგილობრივად, რაც კარგია ამ შემთხვევაში. გამოიყენება დაახლოებით 1 კვირით, შეიძლება ცოტა მეტითაც გამოყენება. მეორე კრემი შედარებით ნაკლებ ეფექტური, მაგრამ კიდევ უფრო უსაფრთხო ვიდრე დიკლოფენაკი არის იბუპროფენი. მესამე კრემი არის კაფსაიცინის კრემი, რომელიც ახურებს გახურების შეგრძნება რო გაქვს კანზე, ეს კაფსაიცინის გამოა. მის გამოყენება ხანგრძლივად შეიძლება და ამისთვის არის გამოსადეგი და ამით არის ცნობილი. ტკივილის რეცეპტორებზე მოქმედებს, არ მოქმედებს ანთებაზე, ამიტომ მისი გამოყენება ქრონიკული ტკივილის დროს შეიძლება და მეოთხე კრემი არის მენთოლის კრემი. მენთოლის კრემი მალევე შველის, რადგან აციებს და სიცივის შეგრძნება სიცივის რეცეპტორებს აქტიურებს და სიცივის რეცეპტორები ჩანაცვლებს ამ შემთხვევაში ტკივილის გზას და ამიტომ რომ ადამიანი აღარ აღიქოს ტკივილს. ანუ ეს რეცეპტორები ეკონკურენტება ტკივილის რეცეპტორებს და ტკივილს ვერ გრძნობს ადამიანი. თუმცა მისი მოქმედება ხანმოკლეა. დაახლოებით 3 საათი გრძელდება, თუმცა ძალიან უსაფრთხოა. არსებობს სხვა კრემებიც, მაგალითად მაგნიუმის კრემი ან არნიკას კრემი, ისინი უსაფრთხოა, მაგრამ ნაკლებად ეფექტური. როცა გელს იყენებს საუკეთესო პრაქტიკა, იბუპროფენი ან დიკლოფენაკი 7 დღე. კაფსაიცინი ხანგრძლივად თუ საჭიროა, ანუ იწყებ დიკლოფენაკით ან იბუპროფენით 7 დღის განმავლობაში და შემდეგ აგრძელებ კაფსაიცინით. დიკლოფენაკი მიიღება დღეში 2-ჯერ, დილით და საღამოს. უნდა წაისვა, რა თქმა უნდა, 7 დღის განმავლობაში. შესაძლებელია ნაკლები სუთკივილი მანამდე გაქრა. და თუ გინდა რომ კაფსაიცინით გააგრძელო, 7 დღიან კურსს როცა მორჩები დიკლოფენაკისას, 24 საათი დაისვენე, რომ რეცეპტორების მგრძნობელობა დაბრუნდეს და შემდეგ შეგიძლია კაფსაიცინის კრემით გააგრძელო ხანგრძლივად, განსაკუთრებით თუ ქრონიკული ტკივილები გაწუხებს. თუ ადგილობრივი გელები საკმარისი არ არის, შესაძლებელია ორალური პრეპარატების გამოყენება, მაგალითად იბუპროფენი, ნაპროქსენი ან პარაცეტამოლი. იბუპროფენი 2-3 ჯერ დღეში მიიღება, ნაპროქსენი ერთხელ ან 2-ჯერ.
მათი გამოყენება 5 დღეზე მეტი არ არის რეკომენდირებული, რადგან გვერდითი ეფექტების რისკი იმატებს მნიშვნელოვნად, განსაკუთრებით თირკმელების სტრესი და სისხლდენის რისკი საჭმლის მომნელებელი სისტემაში. ამიტომ 7 დღეზე მეტი მაინც არ შეიძლება გამოყენება. ოპტიმალური არის 5 დღემდე. პარაცეტამოლი უსაფრთხოა, მაგრამ სუსტია. დაახლოებით 50%-იანი ეფექტურობა აქვს, მაშინ როცა იბუპროფენს და ნაპროქსენს დაახლოებით 70%-იანი ეფექტურობა აქვს, რადგან ისინი ანთებასაც ამცირებენ და პარაცეტამოლი ნაკლებად მოქმედებს ანთებაზე. და ბოლოს, წითელი დროშები, რომელიც მიუთითებს, რომ კისრის ტკივილი არ არის უბრალო და საჭიროა სერიოზული სამედიცინო ყურადღება და ზედამხედველობა. პირველი არის თუ გაქვთ დაბუჟების შეგრძნება ან სისუსტე ხელში ან მხარში და თუ სისუსტე ძლიერდება დღეებთან ერთად, თუ კოორდინაციას კარგავთ, მაგალითად ვერ იკავებთ საგნებს ხელში, თუ ბალანსის დაცვა გიჭირთ, თუ ვერ დადიხართ ნორმალურად, ეს მიუთითებს, რომ ხერხემლის ნერვების ჩართულობა ან ზურგის ტვინის ჩართულობაზე შესაბამისად ამ შემთხვევაში სამედიცინო დახმარება მნიშვნელოვანია. თუ ტკივილი არ უმჯობესდება მოძრაობისას და უარესდება დასვენებით, როცა ტკივილი ძლიერია და მუდმივია, არ უკავშირდება პოზას, რომელშიც არ უნდა იმყოფებოდეთ, თუ მაინც გტკივა, თუ იღვიძებ ღამე ტკივილის გამო, ეს შეიძლება იყოს სერიოზული ანთება ან ინფექცია. თუ ტკივილთან ერთად გაქვთ სიცხე, წონაში კლება, ღამისოფლიანობა, ძლიერი დაღლილობა, ამ შემთხვევაში ტკივილის მიზეზი შეიძლება იყოს ინფექცია ან ძლიერი ანთება, ან ზოგ შემთხვევაში სიმსივნე. ამიტომ ყურადღებაა საჭირო, თუმცა სიმსივნე იშვიათია, მაგრამ მაინც უნდა გამოირიცხოს. თუ ტრამვის ისტორია გაქვთ, შეიძლება ტრამვის გამო იყოს, მაგრამ თუ ადამიანი ასაკოვანია, შეიძლება დიდ ტრამვას ვერც იხსენებდეს და მაინც ტკივილი ტრამვით იყოს გამოწვეული. ეს იყო რის თქმაც მინდოდა. მადლობა რომ მისმენთ, თუ მოგწონთ ჩემი ვიდეოები და გინდათ არხის მხარდაჭერა, შეგიძლიათ დონაციები გააკეთოთ, აღწერაში მითითებული მაქვს ანგარიშის ნომრები. თუ გინდათ რომ უბრალოდ მხარი დაუჭიროთ ჩემ არხს, შეგიძლიათ დალაიქოთ, ან გააშიაროთ, ან დააკომენტაროთ, ეს ეხმარება ალგორითმს და არხის განვითარებას. მადლობა რომ მისმენთ, მადლობა რომ გაინტერესებთ.